როგორ უნდა შევარჩიოთ კარგი ხარისხის ლამინატი. პირველ რიგში უნდა დავინტერესდეთ, რა ბრენდი არის, ვინ არის მწარმოებელი. ჩავოკენში ძირითადად ხდება ევროპული წარმოების პროდუქცია. აქედან გამომდინარე, ხარისხზე კითხვები ნაკლებად ისმის. უბრალოდ თუ მომხმარებელი დაინტერესდება ამა თუ იმ წარმოებლით, შეუძლია გადაამოწმოს, რომ ჯავოკენში წარმოდგენილი ბრენდები ძირითადად ტოპ 10-ში შედიან ევროპის მასშტაბით. ლამინატის კლასებთან დაკავშირებით რა შეგვიძლია, რომ გითხრა? ლამინატის კლასები ძირითადად წარმოიქმნება, როდესაც ტესტირებას უკეთებენ მას საწარმოში. შეიძლება იყოს როგორც 31, ასე 32, 33 და 34 კლასები. კლასი განსაზღვრავს მის ცვეთადობის ხარისხს, ანუ რამდენად ცვეთადი არის ლამინატი. სახლში საძინებლებში პირობითად შეგვიძლია რომ 32 კლასის გამოვიყენოთ, იმიტომ რომ იქ გამავლობა ნაკლებია, თუმცა მომხმარებლებს ნუ რა თქმა უნდა საუკეთესო სურთ, ამიტომ ძირითადად 33 კლასს ირჩევენ, რომელიც ასევე კომერციულ ობიექტებშიც გამოიყენება, როგორც ვთქვათ, სილამაზის სალონები, სხვადასხვა მაღაზიები და ასე შემდეგ. შეიძლება თუ არა ვენდოთ კლასებს ხარისხის განსაზღვრის დროს? მხოლოდ კლასი ვერ განსაზღვრავს ხარისხს, იმიტომ რომ კლასის გარდა ლამინატი ასევე შედგება მისი საკეთთა სისტემისგან, ასევე შედგება როგორი გამოსახულება აქვს მას, ანტისტატიკური აქვს ზედაპირი, ანტიბაქტერიული აქვს, მეზდგამძლე აქვს თუ არა, ამიტომ მხოლოდ კლასით სამწუხაროდ ვერ განსაზღვროთ ლამინატი რამდენად ხარისხიანი.